მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმედზე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ. გამარჯობა. მე ვარ ელენე მეჩითოვა, მუსიკოსი მე ვიოლინე, არტ მენეჯერი კავკასიის ჯაზ ფესტივალის დამაარსებელი და ხელმძღვანელი, მოწვეული ლექტორი თბილისის კონსერვატორიაში და მუსიკალური აგენტი. როგორ გავხდი მე ვიოლინე, სად სწავლობდი და საერთოდ რატომ გადავწყვიტე ჩემი ცხოვრება დამეკავშირებინა მუსიკასთან? ბავშვობიდანვე მშობლები დიდ ყურადღებას აქცევდნენ ჩემს მუსიკალურ განვითარებას და განათლებას. მამა ვინილებს მასმენინებდა სხვადასხვა ჟანრის მუსიკა ისმოდა სახლში, დაწყებული როკით, დამთავრებული იმდროინდელი პოპით. დედაჩემი კი უფრო კლასიკას მასმენინებდა და ტელევიზორში ორკესტრებს მაყურებინებდა. თან ინსტრუმენტებზე მიყვებოდა და მე რატომღაც ამოვიჩემე, რომ ვიოლინოზე მინდოდა დაკვრა. სინამდვილეში მგონი ეს უბრალოდ რაღაც შობლების ზეგავლენა იყო, მაგრამ ჩემ სურვილად გასახდა. ასე გავხდი მე ვიოლინე, ეგრევე შემიყვანეს ვიოლინოზე, როდესაც გამოვთქვი სურვილი და მთელი 18 წელი დავუთმე ვიოლინოზე დაკვრას. კონსერვატორიაში ჩავაბარე, სწავლობდი და ერთ-ერთი საუკეთესო პერიოდი იყო ჩემს ცხოვრებაში. ღედაღამე მუსიკა, კონცერტები, არაჩვეულებრივ ადამიანებთან შეხვედრები, არაჩვეულებრივ პედაგოგებთან დროის გატარება, არ ვიცი, ერთ-ერთი საუკეთესო მოგონებები დარჩება ჩემს ცხოვრებაში. მუსიკის კოლექციონერი თუ ვარ და თუ ვარ, რა ფორმით ვაგროვებ მუსიკას? კი, ვაგროვებ ოღონდ ჩემს მეხსიერებაში. მიუხედავად იმისა, რომ მუსიკა არის ჩემი ცხოვრების უმნიშვნელოვანესი ნაწილი, როგორც ასეც მე არ ვაგროვებ და არ ვაგროვებ არანაირ ფორმატში. ასეთი მიზანიც არ მაქვს, არც ჰობი. მე მაქვს ბევრი საზოგადოებისთვის არაპოპულარული უცნობი მუსიკოსების დისკები და ჩანაწერები, იმიტომ რომ მე ძალიან ხშირად დავდივარ უცხოეთში სხვადასხვა მუსიკალურ ბაზრობაზე, ფესტივალებზე, კონფერენციებზე, სადაც დისკების ურთიერთგაცვლა არის ერთ-ერთი მთავარი activity ამ ღონისძიებების და საკმაოდ ბევრი დამიგროვ და ხანდახან მოსმენასაც ვერ ვასრებ. თან ჩვენს ყოველდღიურობაში მაინც სტრიმინგი უფრო მომწონს, რასაც მინდა იმას ჩავრთავ ჟანრების მიხედვით ან არტისტების მიხედვით. რომელ მუსიკოსებზე გავიზარდე, ვინ იყვნენ ის შემსრულებლები, რომელთაც ინტენსიურად ვუსმენდი. რას საკვირველია, ჩემი უპირველესი და უმნიშვნელოვანესი ჯგუფი არის მაინც ბიტლზი. ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ჩემზე მუსიკალურად, სხვანაირი აზროვნება ჩემთვის პირადად, მთელი სამყაროა. მე იმის თქმაც შემიძლია, რომ ბიტლზმაც შემაყვარა სიმფონიური მუსიკა, იმიტომ რომ ბავშვობაში დღედაღამე შემეძლო Yellow Submarine-ზე მეძინებოდა და ვიხვიძებოდი ამ მუსიკით. ასევე ძალიან მომწონდა Pink Floyd-ი, Alan Parsons და სხვადასხვა ჯგუფი, განსაკუთრებით კლასიკური როკი უფრო მომწონდა, იმიტომ რომ მამაჩემის გავლენა იყო ჩემზე ეგეთი. ბლუზი, პოპსაც ვუსმენი და პუგაჩოვასაც სხვათა შორის. თინეიჯერობაში გადავედი ალტერნატიულ როკზე, არც იმდროინდელ პოპს ვაკლებდი, მაგრამ მაინც უფრო როკი მიზიდავდა, დავდიოდი მაშინაო მეტალ ფესტივალებზე. მე სადღაც უკვე კონსერვატორიის პერიოდში დავინტერესდი არტ-როკით, პროგრესივით, ვუსმენდი King Crimson's, Yes-ი დღემდე ვუსმენ, ძალიან მიყვარს და განსაკუთრებული რაღაც გრძნობები მაკავშირებს ამ ჯგუფთან. That's it. როგორც მე ვიოლინე, რომელ კოლექტივებში ვუკრავდი და რა სტილში? ჩემი უპირველესი ჯგუფი, სადაც ვუკრავდი და ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემს ცხოვრებაში იყო სინათლის წელიწადი, სადაც ვუკრავდით არტ-როკს, სიმფონიურ როკს, პროგრესივს და მადლობა ამ შესაძლებლობისთვის გიგი გეგელაშვილს, ეს ჯგუფი დღემდე არსებობს. ძალიან საინტერესო პერიოდი იყო ესეც ჩემს ცხოვრებაში, სადღაც 4 წელი ვუკრავდი. ჩავწერეთ 2 ალბომი, მაგრამ მე უკვე საერთოდ დავანებე ვიოლინოს თავი და წამოვედ ჯგუფიდან. კიდევ თანამშრომლობდი ერთ სომხურ ბენდთან, Beautified Project-თან,
და მათთან ერთად გამოვდიოდი სხვადასხვა კონცერტებზე, ასევე მათთან ერთად ვითანამშრომლე ბრიტანულ ჯგუფთან Antimatter და ერთ-ორჯერ გამოვედი მის ვოკალისთან Mick Moss-თან. როგორ გამიჩნდა კავკასიის ჯაზ ფესტივალის იდეა? რატომ გადაწყდა იგი ყოფილიყო კავკასიის რეგიონალური ჯაზ ფესტივალი, რომელშიც მონაწილეობას იღებენ ქართველი, სომეხი, აზერბაიჯანელი და თურქი მუსიკოსები? ეს იდეა დამებადა ჩემი სტუდენტობის დროს. ერთხელ რაღაც კონკურსი ტარდებოდა მუსიკალური კონსერვატორიაში და ჩამოსულები იყვნენ ჩვენი თანატოლები, მუსიკოსები სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან და ძალიან დამწყლებული, როდესაც სხვადასხვა ოთახებში იყვნენ, მეცადინეობდნენ და არანაირი კომუნიკაცია მათ შორის არ მყარდებოდა. ეს იყო ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც მინდოდა ასეთი პროექტის ორგანიზება. პლუს ასევე ვიცოდი, რომ ჩვენ სერებს შორის ზოგადად კავკასიაში ძალიან ბევრი სტერეოტიპი არსებობს და აი ამ მუსიკალური პროექტების მეშვეობით მინდოდა ამ სტერეოტიპების მსხრევა. და ძალიან დიდი ძალისხმევა დაშირდა, სადაც ჩაერთო ასევე ამერიკის საელჩოები ერევანში, თბილისსა და ბაქოში და მათი მხარდაჭერით პირველი კავკასიის ჯაზ ფესტივალი ჩატარდა. საკმაოდ რთული იყო ამის ორგანიზება, მაგრამ ჩვენ ეს მოახერხეთ. რამდენად გაჭირდა ის დაძაბულ რეგიონში, როგორიც არის კავკასია, მსგავსი მუსიკალური ზეიმების მოწყობა. საკმაოდ გაჭირდა. პირველი ორი წელი, როგორც აღნიშნე, იყო საკმაოდ რთული, მერე იმდენად არა, იმიტომ რომ მუსიკოსები უკვე იცნობდნენ ერთმანეთს, ან გადმოცემით იცოდნენ უკვე ნამყოფი მუსიკოსებისგან, რომ საკმაოდ კომფორტული პირობები იყო ყველასთვის. ასევე ამერიკის საელჩოების ფაქტორმაც ძალიან დიდი როლი ითამაშა, მაგრამ რაღაცნაირად მოახერხეთ და 10 წელი უპრობლემოდ ტარდებოდა ფესტივალი. მომავალში ხომ გაგრძელდება კავკასიის ჯაზ ფესტივალი? ძალიან კარგი კითხვა. აუცილებლად გაგრძელდება, მაგრამ შეიძლება შეიცვლება ფორმატი, იმიტომ რომ ისეთ რთულ ვითარებაშია რეგიონი, თან ჩვენ ვიცით, რომ სულ ახლახანს იფეთქა აი იმ ძველმა კონფლიქტმა, რომელმაც დააშორა და დაგვაშორა ერთმანეთს რეგიონში, და იმდენად დიდი ტრავმა ამ ერებისთვის და მუსიკოსებისთვისაც, რომ ძალიან რთული იქნება ამ პროექტის არამხოლოდ აღდგენა, არამედ გაგრძელება. ანუ ძალიან სენსიტიური საკითხები გვექნება მოსაგვარებელი და იმედია ჩვენ მაინც ამას შევძლებთ, იმიტომ რომ ახლა ერთი წლით მინიმუმ შევაჩერეთ ერთ-ერთი პროექტი ამ ფესტივალის, რომელიც იყო კავკასიის ჯაზ კვარტეტი, სადაც უკრავდნენ თურქი, სომეხი, აზერბაიჯანელი და ქართველი მუსიკოსები ერთად. ტურებიც ჰქონდა დაგეგმილი თურქეთში და სამწუხაროდ გაუქმება მოგვიწია. მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეს არის დროებითი. ტრავმებს სჭირდება ცოტა მეტი დრო და მე ეს მესმის, ამიტომ ვიმედოვნებ, რომ ყველაფერი დალაგდება. პანდემიას რამე დადებითი შედეგი თუ ქონდა პირადად ჩემთვის და ჩემი საქმიანობისთვის. მუსიკალურ ამბავში მგონი ნაკლებად. როგორც კი დაიწყო პანდემია, მე უკვე ინტუიციამ არ მიმტყუნა და ვიცოდი, რომ ეს იქნება ძალიან გრძელვადიანი პაუზა ძალიან ბევრი ადამიანისთვის. თავიდანვე ვიყავი შეგუებული და მოდით ასე ვთქვათ, გადავდი ჩემი პროექტები დაახლოებით 2 წლით. თუმცა მე მაინც მქონდა საშუალება, რომ ჩამეტარებინა რამდენიმე კონცერტი ზაფხულის თვეებში, მაგრამ ისიც ამასაც მქონდა ის მიზანი, რომ მუსიკოსებს ქონოდა შემოსავლის წყარო. თუმცა სხვა ბევრი რამ კარგი მოხდა ჩემს ცხოვრებაში პანდემიის დროს. მე არ გულისხმობ იმ ფსიქოლოგიურ დატვირთვას და გავლენას, რაც მოყვა ამ ჩაკეტილობას ლოკდაუნებში და каранტინებში. ეს შეიძლება იყოს ახლო და საყვარელ ადამიანებთან ძალიან დიდ დისტანციაზე ყოფნა, რაც ცხადია, ცუდად მოქმედებს ადამიანზე. თუმცა ბევრი დრო დავხარჯე, რომ რაღაც ახალი საქმიანობა დამეწყო, რაც პრინციპში ყოველთვის მომწონდა. ეს არის მარკეტინგის სფერო, თუ გაყიდვები. პრინციპში მუსიკალური აგენტი როდესღაც ხარ, თითქმის იგივე საკეთებ, ანუ ეხლა სხვა სფეროში ვაკეთებ ამას. და რაც მე მომწონს, ეს არის ის, რომ იმ მთლიანად შემოქმედებით პოტენციალს, რაც და გამოცდილებას მე ვიყენებ აბსოლუტურად სხვა სფეროში. და მე ფიქრობ, ეს ძალიან მაგარია.
რამდენად მომწონ ზოგადად 21 საუკუნის მუსიკა. მუსიკა არის დღევანდელობის სარკე ჩემი აზრით. დღეს ბაროკოს სტილში დაწერილი მუსიკა ალბათ იქნება ჩემთვის ხელოვნური. დღეს იქნება ისეთი მუსიკა, რომელიც დღევანდელ ტექნიკურ პროგრესს შეესაბამება ჩემი აზრით. დღეს რასაც გინდა იმას დაწერ, ფორმას არ აქვს მნიშვნელობა, არც ტემპს, არც დისონანსებს. თუ ადრე გარკვეული მუსიკალური ინტერვალები, მაგალითად ტრიტონი, ეშმაკის განსახიერებისთვის იყენებდნენ ეკლესიებში, შუა საუკუნეებში, დღევანდელი მუსიკის შემდეგ წარმომიდგენია, რა დღეში ჩავარდებოდნენ ამ შუა საუკუნეებში. მომწონს თუ არა, არ ვიცი. ანუ მომწონს და არ მომწონს. ორივე ერთად, დღევანდელი მუსიკა პრინციპში ხომ მრავალფეროვანია, შეიძლება რაღაც მოგეწონოს, რაღაც ნაკლებად მოგეწონოს. მაგალითად, მე არ ვარ დიდი ფანი ელექტრონული მუსიკის, რადგან ჩემთვის მუსიკოსის და ინსტრუმენტის ურთიერთობა მნიშვნელოვანია, რაზეც დამოკიდებულია მე ინსტრუმენტის ჟღერადობა და აი ეს ემოციური ფონი. თუმცა დღეს ჩვენ ბევრი ემოცია გვჭირდება და ყოველდღიურობას რომ გაექცე, ამ რუტინას გაექცე. ზოგს გონია, რომ ელექტროაკუსტიკური მუსიკის შექმნა ძალიან მარტივია, რაც არ არის სიმართლე. როიალზე შეიძლება კლავიშის დაჭერა ხომ მარტივია, თუმცა კარგი მუსიკისგან ჯერ კიდევ შორს იქნება. ჩემთვის ყველა დროის საუკეთესო უცხოელი და ქართველი მუსიკოსები. უცხოელებიდან ისევ ბიტლს დავასახელებ, იმიტომ რომ ეს არის ჩემი გულის ცემა. ისე ზოგადად ძალიან ბევრი მუსიკოსია და აი როგორ უნდა დაასახელო რომელიმე. ალბათ განწყობას გააჩნია და ჩემი აზრით, რაც უფრო მრავალფეროვანია შენი მუსიკალური სამყარო, მით უკეთესია. კლასიკიდანაც ძალიან რთული ქნება რომ დავასახელო, ვთქვათ ვიტყვი ბეთჰოვენი, მაგრამ პროკოფევი არ ვახსენო, არ გამოვა ესე. თუმცა ქართველებიდან მე მაინც მინდა დავასახელო ორი. არ ვიცი, უფრო ძალიან მომწონს, ეს არის გია ყანჩელის მუსიკა. დაკრულიც მაქვს, ორკესტრში ვუკრავდი მაშინ სტუდენტობისას. და რაც მომწონს ყველაზე მეტად მის მუსიკაში არის პაუზები. რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, თვითონ გვეუბნებოდა ბატონი გია, რომ ჩემი მუსიკა არის პაუზებში და მართლაც ამ პაუზებში კიდევ სხვა სამყაროა. რაღაც მოულოდნელობა, ფილოსოფია, ანუ ასტრეფ ამ პაუზებში ყველაფერზე დაფიქრდე, დაკვირვება. ანუ მისი მუსიკა ჩემთვის განტვირთვის საშუალება კი არ იყო, არამედ პირიქით რაღაცებზე ფიქრობ, აზროვნებ. ამიტომ ძალიან მომწონს და არ ვიცი. სულხან ნასიძეს დავასახელებდი კიდევ, რომელმაც ასევე დიდი შთაბეჭდილება დატოვა ჩემზე. ასევე კონსერვატორიაში სწავლის დროს, როდესაც უკრავდით მის ნაწარმოებს სტუდენტურ ორკესტრში. ეს რაც ეხება ქართულ კლასიკოსებს, თანამედროვე მუსიკოსებიდან, არ ვიცი, ძალიან ბევრი მომწონს და ესე ვერ დავასახელებ ცალკე ვერავის. ჯაზში კიდევ ძალიან მიყვარს მოაზროვნე კომპოზიტორი და პიანისტი ტიგრან ჰამასიანი, ავიშაი კოენი და ფერ იუსეფი და დავაკვირდი, რომ ჩემი ფავორიტები მაინც აღმოსავლური კულტურის მატარებლები არიან. ალბათ რაღაცნაირად ახლოს არის ეს ჩემთან, თბილია ჩემთვის. და ბოლოს, რის მოსმენას ვურჩევდი რადიო მსმენელს, ანუ ჩემი რეკომენდაცია. ბევრი ვიფიქრე სიმართლე გითხრათ იმაზე, თუ რა შევთავაზო. მე დარწმუნებული ვარ, რომ უკვე იმდენი გაქვთ მოსმენილი, რომ რითი უნდა გაგაკვირვოთ. მაგრამ ერთი სიმღერა გამახსენდა, რომელიც მე ჩემმა მეგობარმა მომასმენინა და მახსოვს, რომ ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე და ვუსმენ მაშინ, როდესაც მე მინდა განმარტოვება რაღაცაზე ფიქრი, ან შეიძლება რაღაც მაწუხებს ცუდხასიათზე ვარ, ან უბრალოდ მელანქოლიურად გვლინობ თავს, მაშინ ჩავრთავ და ვუსმენ რასაკვირველია ჩემს განწყობას ეს მუსიკა არ ცვლის. მაგრამ არ ვიცი, უბრალოდ მინდოდა თქვენთვისაც გამეზიარებინა. ეს არის ჯგუფი Anthony and the Johnsons და სიმღერას ქვია Hope There Is Someone. მადლობა ყურადღებისთვის. მუსიკალური ტაიმაუტი რადიო იმედზე. ლაშა გაბუნიას 12 კითხვა მუსიკის შესახებ.